კონსტანტინე გამსახურდიამ გადაწყვიტა თავისი წიგნის დიდოსტატის მარჯვენა მთავარი პერსონაჟი ქალი, შორენა, სწორედ ამ ციხე-ქალაქიდან, კვეტერადან ყოფილიყო. კვეტერა ისტორიული ციხე-ქალაქია კახეთში, წყაროებში პირველად კვირიკე მესამის მეფობის დროიდან, მეთერთმეტე საუკუნის პირველი ნახევრიდან იხსენიება, თუმცა ვახუშტი ბატონიშვილის მიხედვით ჯერ კიდევ მერვე საუკუნეში უნდა არსებულიყო. იყო ჯერ კახეთის სამთავროს, შემდეგ კი კახეთის სამეფოს ერთ-ერთი ცენტრი. თუმცა სამწუხაროდ მეცამეტე საუკუნიდან ამ ადგილას საქალაქო ცხოვრების კვალი ისპობა. 2007 წლის 24 ოქტომბრიდან კვეტერის ციხე-ქალაქი შეტანილია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის საცდელ სიაში. ციხე-ქალაქის მთავარი ღირსშესანიშნაობა სწორედ ეს გუმბათოვანი ეკლესია.